Ελλάς, της Αίγη, πες τώρα τα ίδια τα μέσα που κάνω όσο είναι. Μην τσάρισμε, πες είχε τσάτουν ελί, σαν καρπέλος, ράκμες καοσίδη, σαν να μίξουμε σαν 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 მოგესალმებით, დინამიკური საფრთხეს და ცოტა ზეთი შეიძლება გამოგვიდეს, იმიტომ რომ ბევრი ვიდეო ბოლოში სამჯერ. მაგრამ დავიწყოთ იმით, რომ ეს ჩემთვის პირადად ძალიან სასიხარულო მომენტია, იმიტომ რომ ეს არის მართლა დიდი ნაბიჯი, წინ გადადგმული ნაბიჯი მოთამაშეთა კეთილდღეობის საქმეში. რა ვიცით, ბარაძე ჯერჯერობით დაიწყეს. ვინც იცის ამე, თქვა. უჩვენეს გამოიყენება თავის ამის შემთხვევაში. თავის ტრავმის შემთხვევაში, ვინაც რა ხარ, ხო? იგივე საკითხი. და რა შვება ის მოთამაშეს რამე უფლებებია? რა უნდა გავიდეს მოეწყო. და რა შეიძლება დაბდება? რა შეიძლება თამაში დაიწყოს? ხო? ხო, უკანონო ფუნდაა და მე რაღაც პროცედურებს მე სავარაუდოდ რაც შეიძლება. მაგრამ შეცვლაში არ ჩაიდო. მაგრამ შეცვლაში არ ჩაიდო. ფაქტიურად ყველაფერი ვიცით და დაუფრო ადვილი იქნება. ეხლა ეს ფრაზები ამოვიღე რაღაც სამხრეთ აფრიკის, ახალზელანდიის და ამათი ბუკლეტებიდან და ინტერვიუებიდანაც, ნუ ამით იმსაჯობის არსი არ ეცვლება. ხო, ისე შიშით არ შევხედოთ და არ არის მიზანი ის, რომ საჯი გადავაქციოთ ექი. ეს არის შეწყობინება იმისა, რომ დაიწყოს ტვინის შეერთების მართვის პროცესი. და ეს არ არის ადვილი პროცესი და ეს იქნება პირველი ნაბიჯი ამის. პირველ ნაბიჯი არის სწორედ რაცაც მსოფლიო რაგბი იმაშება ლოზუნგად აქვს შეამჩნიე გამოიყვანო. ეს შეამჩნიე გამოიყვანო მე კიდევ ვილაპარაკებ, მაგრამ მარტო ელიტარულ რაგბიში არის სხვანაირად და ესაც არის აწუთიან შეფასება. დანარჩენი ყველგან ეჭვი იქნება თუ დამტკიცებული ტვინი შეერთების მომენტი ყველგან არის სამუდამო შეჭვი. ამასთანავე ეს გაზრდის სარაგბო საზოგადოების ცნობიერებას ამ ტვინი შეერთების ამოცნობასთან და მის მართვასთან დაკავშირებით. და მეორე მხრივ არის მართლა ესეთი განაცხადი, როგორც დიდმა სარაგბო ქვეყნებმა გააკეთეს ეს თავის შემოიტანეს თავის პროცესში, რომ განაცხადი იმისა, რომ საქართველოს რაგბის კავშირიც ამ პროცესშია და ძალიან დიდ ძალისხმევას იმასება წევს, რომ მოთამაშეთა კეთილდღეობა მართლა პრიორიტეტულ იმას მიქცეს საგნად და მართლა შევიტანოთ წვლილი მათ უსაფრთხოებაში და რაგბი გადავაქციოთ უფრო უსაფრთხო თამაში. ბედნიერობით რა თქვა, კარგია თუ კიდე, ეს არის დღევანდელი სიტუაცია. ამაზე უნდა დავავალოთ კიდევ სხვადასხვა შენობები. ეს კანონიერი საფუძველი ჩემზე კარგად იცნობთ ამ წესებს. ესე იგი, ბოლომდე შეცვლა ნებადართულია დაშავებული ტრავმირებული მოთამაშის შეცვლა, ასე შეცვლილი თამაში მეტაში მეტაჩაებია. მოთამაშე დაშავებულად ითვლება, თუ მისთვის თამაში გაგრძელება საზიანო იქნება. აი გამოკვლილია, ვინ შეუძლია გადაწყვიტოს, მაგრამ მთავარი პრინციპი არის ეს: თუ ნებისმიერ ტრავმაზე საჯები ხო იყვნენ,
გამოსილი გადაეჭვიტა ეს მოთამაშის საშიშია საშიშია გამოსილი შენიშნე და გაიყანე ანუ რაც ფავახსენ თუ თამაშის ნებისმიერ სტუდენტ მოთამაშის ფინი შეფება ან შეფების სიმპტომები შეეთქო გამოაჩნდა იგი ბოლომდე უმალ უნდა შეიცვალოს ამ პროცესს შენიშნე და გაიყანე ქვია ანუ კანონიერადაც გვაქვს გავთ უპროსორად ამის გაკეთების საფუძველი. ეს არის ახალზელანდიის საშინაო მოდიფიცირება კანონის პუნქტის, წესის ამ პუნქტის. მაშინ იყო 3-10, ახლა არის 3-22 და 3-24. თუმცა მიიჩნევს ამ ეპიშიაც იმაში, რომ მოთამაშეს აღენიშნება ტვინის შეფება, მანამ მოთამაშეს უნდა უჩვენოს ლურჯი ბარათი და დაატოვებინოს სათამაშო მოედანი და დაუშვას მისი იმავე დღეს თამაში დაბრუნება. ლურჯ ბარათნაჩვენები მოთამაშე ვერ დაბრუნდება მომდევნო მატჩებშიც, მანამ სანამ არ დააკმაყოფილებს თამაში საფეხურეობრივად დაბრუნების პროტოკოლს. ამას ლატინური ასოებით აღნიშნო, რომ ზანგისად გამომიდეს, იმიტომ რამდენჯერმე შევეხები და მე გაჩვენებ ფრაზე არის ლაპარაკი, ასე რომ გადავდებ ამ საჯის უფლება, საჯს აქვს უფლება მოთამაშეს უჩვენოს ლურჯი ბარათი მხოლოდ თამაშის დროს და მხოლოდ მოედანზე. ანუ ვთქვათ, გასახდელში შენიშნა, რომ წაიქცა თავი მიარკა და სკრინი შეფერის სიმპტომები იქ აღარ შეულიო ლურჯბარათს მიცემა, ის უკვე სხვა პერსონალის შექმნა. დაუშვათ, გასახდელში შევიდა ნიშნებიდან, რომელიმე თამაშის რაღაცა ნიშნები აქრო ვერ არის თავი. მისთვის თამაშის გაგრძელება უსაფრთხო აღარ იქნება, მაგრამ თვითონ ასეთი რაღაც ოფიციალური ეს ჟესტი ამ ლურჯბარათს ამოღების მიწება მარტო მოედანზე. ეს ამოვიღე ასევე ახალზელანდიის ბუკლეტებიდან, რომელიც ურიგდება მსაჯებს და იდეა ჩვენს ეგეთის გავაკეთოთ სამახსოვროები. მსაჯის მოვალეობები მათ ჩამჩ შეაწყობინეთ ორივე გუნდის მენეჯერს, რომ აღნიშნულ ჩემპიონატზე ძალაშია, ჩემპიონატზე ძალაშია ლურჯი ბარათი და რომ თქვენ უფლებამოსილი ხართ მის მიცემად. მატჩის დროს ჩაინიშნეთ მოთამაშის გვარი და მაისურის ნომერი და მატჩის შემდეგ კომისრის ოფისში გარკვეულ ჩაწერეთ, რომ მიცემულია ლურჯი ბარათი ამ და ამ მოთამაშეზე და აღნიშნეთ როგორც სერიოზული ტრავმა. ნებისმიერი ტვინის შეფება არის სერიოზული ტრავმა, გადის როგორც სერიოზული ტრავმა, მაგრამ კიდე ნუ ეს არის გამოქართულებული, ჩვენ მივიღებთ ასეთივე დებულებას, ფორმულირებას და არეულობა ერთად გადასაწყვეტი იქნება ალბათ. როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი? საჯი შეიცნობს ან ეჭ შეიტანს ამას ხაზე ესმება, რომ მოთამაშეს აქვს ტვინის შეფება. მას უჩვენებს ლურჯ ბარათს და დაატოვებინებს თამაშს, ან მოთამაშის თამაშის განახლება აღარ შეუძლია ამავე დღეს. საჯი შეავსებს მატჩის კომისრის ოქს, სადაც აღნიშნავს ლურჯი ბარათის ჩვენებას და როგორც სერიოზულ ტრავმას. შემდეგ მოთამაშე უკვე თავის კლუბში, თავის ექიმთან იქნება თუ კავშირის ექიმთან
გადის სავალდებულოს საფეხურეობრივად თამაში დაბრუნების პროტოკოლს, რაზეც ვილაპარაკებთ. მოთამაშე ვერ შეძლებს თამაშის განახლებას ამ პროტოკოლში აღნიშნული მინიმალურ ვადებამდე. თუ არ არის 19 წლის აი მასეული 21 წლში მინიმუმ დაბრუნდეს, ორ კვირაში ვერ დაბრუნდება, რაც არ უნდა ეკიმას თქვას, რომ კარგად არის. ანუ ჩვენი ლუჯი ბარათ ნიშნავს, რომ სამწუხაროდ დავწოთ, ხო? თქო? არა. აბა შეიძლება ერთხელ გამოტოვოს მონდა. არა, მინიმალური 21. აი, ეგარე საწა მე დავდა. მაგას დავიბარო. მიოთ მაგრამ თქვენი ასე ვთქვათ უშუალო ფუნქცია იქ ვთქვათ იქამდე იქ შეერდება რა მე უკვე გავდადის ექიმის იმაში პრეპარაციას და უბრალოდ ყურადღება ექცევა იმას რომ ეს რაღაც სხვა მექანიზმები იმ დროზე ადრე აღარ მოთამაშეს ამას მისი უსაფრთხოების თამაშის განახლებისთვის მზადყოფნა უნდა დაამოწმოს ექიმმა. უნდა მიიყვეს ამ თამაშის საფეხურიო ეს უკვე დაბოლოს ხო შემდეგ კვირებში ხო თამაში შეგვიძლია და მე ესე იგი მე თუ ექიმი ვარ და ლუკამ გავატარე ისე მე და ყველაფერი კარგად ჩაიარა კარგად გაიარა ფერ სიმპტომი არ გამოვა უკვე გამოვლინდა მე მივწერე უკვე უკვე მზახარი რომ დაბრუნდეს თამაში და ეს ჩემი ის არ უნდა უსწრებდეს იმ პროტოკოლში მოცემულ მინიმუმს ვარდს აი კომისეთი საჩეულს ხო ლუბისეთის შეუძლია კი რა საკურველია შეუძლია ლუბისეთი თავალია ის პროტოკოლი გაიარა და უკვე იმათ ინტერესებშიც არის რომ დრო უკვე არა მინიმალური ცენტრია და ინტერესებში უკვე უსაფრთხოება მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ როცა უშვებდით შესამოწმებლად და არის კავშირი ისე ვადები არის მინიმალური მინიმალური პასაჟები მაგრამ იმას მის გამო მოთამაშე ის მოთამაშე ჭირდებოდა და უნდა გაიგზელები და გამოდება აბრუნებდა მაინც აგას აი ეგარიკოს მაგის დაბრუნება და ეს არის პროცესი, რომელიც განსახორციელებლათაც დაგვჭირდება ბევრი ტრენინგის ჩატარება, როგორც მსაჯებთან, ისევე ექიმებთან. და ისევე მწვრთნელებთან. თუ ყველამ გავიგოთ, რაზე არ ლაპარაკი, რატო გვჭირდება ამის ასე მკაცრად მიდგომა ამ საკითხის მიმართ და რა შეიძლება გამოიწვიოს და ბოლოს ექიმმა უნდა აცნობოს სამსაჯულოს საჩეჯილო კომისიას მოთამაშის თამაშის დაბრუნებისთვის დაწყვეტის შესახებ. როცა ის ექიმი ეთქვის რომ ჩვენ დათანხმდით და უკვე ეს შეიძლება დაუშვათ. აი როცა აქციას დაწყვეტს არის რაგბი ევროპას ზოგ ქვეყანაში არის, მაგალითად ესპანეთში აქვს და ჩვენთან რახან არ არის და ზოგიერთში არის, ზოგიერთში არ არის. რაგბი ევროპის ეს არის ძალიანება და დაფიქრო 10-წუთიანი შეცვლა ტვინის შეფრევაზე არ იქნება და მთელი ევროპა და მთელი ქვედა ლიგები, ქვედა ეშელონები ალიგა, ბელიგა და ახალგაზრდულები ყველა ხელმძღვანელობს ამ შენიშნეს და გამოიყენეს პრინციპი. რაც ერთი და იგივეა ამ აშკარა ტვინის შეფრევაზე და ეჭვის შეტანაზე, ტვინის შეფრევაზე ეჭვის შეტანაზე. მიუბრუნდებით ისაა.
Եղերացի այդ պամ սայդերիս գադանդադեպաս ուտունտին սիրածատքույն, պերիոդ ուղը չատարդեպաս ու ինչետոյի սեմինարեպի դա տեստեպ։ Տեստեպի սավարդի շո տեստեպի, էրովոս վես չակի տարել, թրամդենի մեր վիդյոս Ես տեստեպի դա սեմինարեմի այուցի լեգլակ սամենցինը սամսախովլիկան իրման ունդա չարնը։ Կայից եմ ասերտիքի կատին ռոմլիս սլոգսատ մի էրիտիվը լուրդի բարատիս կմարեպիս ուպլեմ։ Անում, իրիքիտ ռիսկ սարգավոզրդից Եվ սաջետ զավորիկ դեպատ ու ինչատրամիս ամոցնովի սամախսով, անու պարկարը այսը շելև առավի բարածից խելա, ու այս հանցեցերը այս էս էս թուապս աղարա ամարած է, կամա սատիրով, ես էպա ուպե ամոցով պերեմի Ես արիս սորետիս թամաշի սապեղ ուրեղ դավումներիս պրոտոքում, սոտանքումներով, ես է գրազերի է, ես արիս սխրամետ սլամդել էմի, դա ես այդ սխրամետ սույս մեր, դավումներիս մեր, պետնեց է ուզասամի ինգրիսի ուզասամի արկ, ես արին սոպլի որագույս մոտոտը մինիմալ դապունեմիս պերիոդի արեց խրամետի դրել, մինիմալ Ուրիսմոս է սապեր ուրեղ ուրեղի դատորկիս դահանտան դաբրունեմ։ Իրվել իրացուն դա գաղաքեցուս ինի շերպերվան գիղեպում ադամիանմա, արի ոզտահոտը Սահատյանի դասվենեպա մինիմում, դասվենեպա արի պիզիկ ուղի դա ունեպրի, վյանու արս մուբիլ ուղի արս տելե� Հատովանպով մինիմում, սինտորով, ես այդ ձալիան ինդիվիդուալում, չէ իլեպա մեր ոզավոցսահաչի կամիք ես պելա սիպտոմին, դա ուտա չեմ նաև մեորի ադամիաս որմոզավասահատիան ուտոնետի գավորդությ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 ու Ձալա ինսետի առարի ինսետ ավորդիշ է, որ կինց միտք ունդեպիր ու վերի մացել, ու վերի պակտորի։ Շենտ է գիտվեպա մինիմում թոտխը մետրիանի, անու որկու իրիանի, պատարեպչի դա, ոտրդիլեպչի, երկու իրիանի, մեր ուպ է գադավտի ու աշ սուբ ու գայրով ու վարջի շեպց է, դա ամի շեմց է թիտով թացա մինիմում ոզավտի սաղթի անի, ոզավտի սաղթի բձմդ է։ Իսա հապերա իրոպա, ռոմ մեր ծավիցի ոչին, արի ինսրով ամպազիտ գավումից մերը, նեմիս մեր պազիտ գավումից մերը, արհում դանդ կոնտես առավիթատի սիմտոմ։ Բա, մի ուրկեց վեստինի շերպևա, դա դավիշեն է, ոզավիսատի ապսկամոգիվ արձարապետիք, դավորումդ է, սինակ սապեղուրդ է, դավիցատու իսե ոտովցրատի, դա գավիմեղոր է եսպատում, թուվ արմկա ոմաչին դա սիմտոմը, դա դավինդատուլ է չեն դեկտատում, դա ասես, սանամ արմ միլով կոնտակտոր վարդիշը,
ანუ აქ არის მე უფრო სპორტის სპეციფიკური ამას მე გამოვიძახით უკრება მე შეიძლება სპორტის სპეციფიკური ისინი გუთით ფასები ცოტა უფრო მეტი დაწერტო აქ უკვე ტრენერებზე შეიძლება შესვლა მეექვსე დღე არის სრულ და უკონტაქტო ვარტიშერ და მეექვსე დღე არის სრული კონტაქტი ამის მერე უკვე შეუძლია დაბრუნება ეხლა თუ არავის არავითარი სიმპტომი არ გამო არავის კი არ მოთამაშეს არ გამოაჩნდა არ გამოვლინდა არავითარი სიმპტომი გაიგდის აი ამ დღეს და დაუმთავრდება ეს პროცესი 19-ში მაგრამ თუ ვინმე მოუწია სიმპტომი გამო თუ გადაბრუნება უფრო გაიზრდება ეს ამას რომ აკონტროლებს ტექნიკი რასაც აი აქ ამით, ანუ აქტივობის დაწყებამდე უნდა კონდეს სპეციალური ფორმატები ფორმები არსებობს და თამაში დაბრუნების წინ. ანუ აი აქ რო ნახავს რომ ყველაფერი კარგად არის, ეს შეუძლია მისცეს მისეროს ანუ კომისიას რომ მოგამართოს ზათარის დასაბრუნებლად. ეს უბრალოდ იმიტომ მოვიტანე აქ, რომ გაეცნოთ. ამაში თქვენ მონაწილეობას არ მიიღებთ, არ დაიწყებთ თავს. ერთი ვიდეო მინდა გაჩვენოთ, სადაც სადი ბებულობს გადაწყვეტილებას ექიმ თანდასწრებით. და რა ფიქრობთ? უნდა გავდეს ეგრე. ეს საუბროშია ვიგავდეთ. უკვე ამარო თამაში გააგრძელოს აი საერთოდ არ არის ეს უბრალოდ რომ არ უნდა იმუძოს მეორე ფაზაში შევდოთ ის ხო არ დაინტერესდება ეგ ახლა უკრაინაში და ის თავს გადაახა ის შემოდის ექიმი ტრები ყველაფერი კარგად ხარ? აი, აი, აქემი ცეკან გოზა არის. სხვა არ უნდა. გასწორებული არ არის. და გება შეკინება. ვესაო, ეს სიჯეა. შეიძლება უნდა რომ ნო მამი არა იგივება კარგად თავა ასდას არ არის კარგი თუ ამ მარტო ამიტი რომ მიმჯერო ვერი რომ არა მაგრამ არ იყო კარგად აშკარა ეგიმი მიდის ზეხა ხან გაცისული იყო აა შეიძლება ამის არ ეს მედიკი ფავდარე მას და შეიძლება ფავდარე ნებარ მ საჯმა ამ დროს იმასაც აი ო სადავე თავის ძეულო და დაატოვებინა ეს ის არის სამართლისი გერმანულ ხდება და საჯი კი არ შეძლოს და ამ შემთხვევაში საჯმა შეიძლება გადაარჩინა ეს ბიჭი შეიძლება გადაარჩინა ეს ბიჭი ვერღია რა იმას რაიქს მე ვაგინეს მაგის გამო იცი ვიცი რა არქო ვიდიო საერთოდ მაგას ვიცი არავის მომენტში აი სულეთ ხალხს შეიძლება ხან არის რომ აი აშკარა თან აი ლელა ასე ვიდიო და მეუბნე ვითამაშებს აგრესიის ხომ აგრესიაც ერთ-ერთი გამოხატულება ნუ არ მაგეთი აგრესიას ეგრეთ ყველა ამათ ეს ხო და აი იქნება ეგრეთ
ეხლა ცოტა შევხედოთ რა არის თვითონ ინიციატივა, რომელიც ცოტა ამაში საუბრობდეთ, რომ უფრო კარგად უფრო მოიწოდოთ ისინი თავი. რა არის ინიციატივა? ეს ტვინის ტრავმული დაზიანება, ანუ ნებისმიერი სხვა მიზეზით სწორი რაღაც აღუსხვევა, რაღაცა ვერ დავარქვით ტვინის შეტევა. ტვინის შეტევის დროს უნდა კონდეს შეჯახება, ან რაღაც მექანიკური ძალა უნდა მოქმედებდეს მოთამაშეში. გონების დაკარგვა არ არის აუცილებელი, რო ტვინის შეტევა კონდეს. მარტო 10%-ში გამოგავს ტვინის შეტევის მოთამაშეში, თუ 10% აღენიშნება გონების დაკარგვა. დანარჩენი მიდის ჩაუბლებს, შეიძლება მარტო თავის სტიბილი იყოს მისი გამოვლენა. ეს აღნიშნავს, რომ ეს უფრო სუსტი ტვინის შეტევა. ყველა ტვინის შეტევა არის სერიოზული. მეტწილად ფუნქციური ხასიათისაა, ამიტომ როგორც წესი ან MRI-ზე ან სხვა CT-სკანზე არ ჩანს, რომ დაზიანებულია. შეიძლება მოთამაშე წავიდეს, მოიტანოს MRI და აი არაფერი არ ამოდის. ეგ აღნიშნავს, რომ არაფერი არ აქვს. ეგ ნიშნავს, რომ არ გამოვლინდა იმას და დაზიანება არის. ეხლა რაღაც პატარული დროსაც გაჩვენებთ რა ხდება ტვინში, მაგრამ მანამდე ყველა ტვინის შეტევიანმა მოთამაშემ უნდა შეწყვიტოს თამაში ან ვარჯიში. არ დაუბრუნდეს თამაში ან ვარჯიშს, თუ კიდევ აქვს სიმპტომები, დაიაროს ეს პროტოკოლი, რაც უკვე გაჩვენეთ, და უნდა გაიცინდეს გამოცდილი ექიმის მიერ. იმ დღეს არ გააგრძელოს თამაში ვარჯიში, შეიცვალე და გამოიყვანე სხვა ტრავმის ან სიკვდილის პრევენციისთვის. აი ამას მინდა ხაზი გაუსვა, სხვა ტრავმის ასეთების პრევენციისთვის. დადგენილია, რომ ის მოთამაშე, ვისაც ტვინის შეტევა და ითამაშებს, გააგრძელებს თამაში, მეტად რისკის ქვეშ ვლება მუხლის ან სხვა სასრის ტრავმების მიმართ, ათუნთოვანი ტრავმების მიმართ. რომ აქ არის ჩვენი ასე ვთქვა კომბის ეს, რომელიც აკონტროლებს მოძრაობას, რეფლექსებს, გვერდზე გაწევას, თავის აცილებას, საშნოებისაც მეტად. თუ ტვინი არ მუშაობს ადეკვატურად, ყველაფერი უფრო მეტად რისკის ქვეშ ვლება. და რაც შეეხება სიკვდილს, იმაზეც კიდე გვექნება საუბარი. არის ასეთი მეორადი დარტყმის სინდრომი, რომელიც სიკვდილიანობას ძალიან მაღლაზე ზრის რისკს. უმრავლესობა ტვინის შეტევისა გამოჯანმრთელდება ფიზიკურ გონებრივი ეხლა ეს ტრავმა იწვევს მეტი, მაგრამ ტრავმა შეიძლება იყოს პირდაპირი და არაპირდაპირი. რა არის არაპირდაპირი ტრავმა? სინაზე ვინც იყო აქ ეს ვაჩვენეს შუღლი ჟანზე დგას მანქანა, მოდის და მეორე მანქანა ეჯახება და შეიძლება მოკლას დღოს. ეს პირდაპირი ტრავმა. ეს პირდაპირი ტრავმა იყო? არაპირდაპირი ეს იყო ყველაფერი გადაცემითი ტრავმა. იმიტომ რომ მანქანა მიიღო პირდაპირი ტრავმა. ეს რისთვის მოვიტანა? რომ არა მარტო თავში უნდა მოხდეს ადამიანს, რომ მიიღოს ტვინის შეტევა. შეიძლება სხეულის ნებისმიერ ნაწილში მიიღოს დარტყმა ისეთი სიძლიერით, რომ ეს იმპულსი გადაეცეს თავს და უკვე მიიღეს ტვინის შეტევა. აქ არის რა თუ რა ხდება ტვინის შეტევის დროს. ეს არის ტვინი, რომელიც შეტევებულია ჟელესებრ ნივთიერებაში. როცა ხდება თავ, ტვინი მოძრაობს და ეჯახება ამ თავშთავაში. და იწყება მისი ფუნქციური. ეს არის თავის დაცვა არ არსებობს.
ეს არის ასეთი არის, რომ და ეხლა რაღაცა შეეცვალა. ესე იგი, უნდა დავთავსებო კლინიკაში.
ეს არის ეგრეთოდებული მადოქსის სიტყვები, რაც ამ დეზორიენტაციასთან დაკავშირებით შეგვიძლია დავუშვათ. სადა ვარ და რომელ მოედანზე ვარ? წესით უნდა იცოდეს, რომელი ტაიმია? ბოლო ვინგაიტანა ლელო ჯარიმა ვინგაიტანა ანგარიშე ნარ ბოლო ანგარიშა ამიტომ ანგარიშა არტიკულ ბოლო ვინ მიიყვა ფულ ვისთან კონდა წინა თამაში და თქვენმა გუნდმა გაიმარჯვა წინა თამაში თუ არ პატარებში ეს შეკითხვა იცვლება და მასშტაბებზე ეკითხებიან რა ქვია შენ მასშტაბებზე და ისა რეპუტაცია არ მაქვს. მაგრამ თუ დაკვირდები, არ არის ისეთი შეკითხვები და არ ფული არ მომიტარებს ტელეფონს ნომერი არ არის. ახლა მეცილების ფაქტო ხო აი იმ იმ რაღაც 1 საათი თვალეში და იმ საქმეშია ჩართული და წესით ესენი უნდა ასრულოს. თუ რომელიმე დაფასობი იყო არასწორი, თქვენ უფრო მეტი არგუმენტი გაქვთ იმის დასამტკიცებლად დასასტურებლად რომ არის ჩვენი შეტევა შეშობის მომენტი ამ თამაში. А რომელი მეზე შეიძლება ეს კაცი ხარასწორო. ეს კაცი სწორად შეიძლება მომენტი და შეიძლება რაღაც მომენტებში დაქცეს. შეიძლება არა არადროს არ გამოვიდენოთ, მაგრამ მაინც ჯობია კონდეს ეს. ისა ხო რომ ეს შეტანა ბოდიში ესენი არის ნიშნები, ანუ რასაც ჩვენ ხედავთ, იმიტომ რომ სიმპტომები არის, რასაც ისინი მოვლენებიან და ჩვენ ვერთობთ. თავი მდივა, გულის რევი შეიძლება ხო? ესეც არის რასაც ჩვენ თვითონ ხედავთ. ისა უკაცრავ, ასე რომ იხელა რამდენი თითია ხა ეს არ ამართლებს? არა, ეგ უფრო შეიძლება ნუ გქონდა რომ პრობლემა და იმას აკრავს. ეგ უკვე ძალიან ძვირი შეკავასთან მიდგა და სამაროდ. ეს ნიშნულია. ჯარ. ეს ნიშნულია ბუნდოვნად ხე, მაგრამ 205-ია. ხო. როგორც საჯებისთვის ძიმე და იოლი ნიშნულია, რა შეიძლება არ არსებობს. ნიშნულია. ის მარა ეკრანზე იყო ეკრანის როგორც პრობლემები შედის ამას. შესატანი ნიშნები. მინდორზე უმოძრაო წევს. დაახლოებით 5-3-ზე მეტი. გება ნელ-ნელა. ხან ვინმეს ეყრდნობა, ხან წამოდგება და ისევ ჩაიმოქრება. ხშირად თავზე ხელს იკიდებს, ხან რაღაც რესეტით აკეთებს იმ თავან ხოლმე თავში ხელს. და უბრალოდ ვერც ერთი ვერ იმასწინებს, მაგრამ თვითონ ის მექანიზმი, ისეთ ტრავმის, ისეთი ძლიერის სისწრაფით იყო შეჯახება, რომ შეიძლება რაღაცა მომხდარიო. ესე იგი, ამ შემთხვევაში შეგვიძლია შევიტანოთ ეჯი. ეხლა ეს არის უკვე სიმპტომები, რასაც თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ თვითონ ისინი შეიძლება იმად მოგვიყვნენ თავიანთი გრძნობების შესახებ. თავის პირი, თავბრუსხვევა, გონების დაბინვა, დაბნეულობა, შენელების შეგრძნება, ხედველობის პრობლემები, მაგრამ ჩვენ ხო ვერ დავინახავთ, ესე ნიშნა. გულის რევა, პირდებინება, დაქანცულობა, ძილიანობა, გულში ყოფნა, კონცენტრაციის პრობლემები, თავში წნევის შეგრძნება და შუქზე და ხმაურზე გაღიზიანება. როგორ ვიცევით, ამაზე უფრო ვილაპარაკეთ. Recognize and remove ნიშნავს შევიცანით და მეტი არაფერი სამაპარაკო არ არის, უნდა მოვაცილოთ საფხეს, ანუ გავიყვანოთ და აღარ დავაბრუნოთ. თუ ეს მეგვეპარება, ჯობია შეგვეშალოს ჯანმრთელობის მხარეს, ანუ დავიცვათ მისი უსაფრთხოება და მაინც ვიდრე გავრიცხოთ და შეიძლება არიტმი შეტევა, არარიტმი შეტევა, ამით მოდი დავტოვოთ. რო დავტოვოთ, თქვა ის ვიდეო რო ნახეთ, ხო? ის რო დაეტოვებინა, კაცმა არ იცის ამოხდება. შეიძლება არაფერი, შეიძლება მომკლავება. ასე ისე. ასე რომ
ვინსაგა თამაშორის ტვინ ტვინს რო ამბობ ჯანმრთელობასა და ამ თამაშორის არ უნდა კონდეს საფწორდე შესაძლებლობა უნდა გადავიხარო ჯანმრთელობის შეიძლება დაგება და ესე შეგიძლია რატომ ასეთი გადაჭარბებული სიფრთხი იმიტომ რომ არის კვლევები რომელიც ამ ტვინის შეტევებს სპორტული კარიერის დროს მიღებს იმ ტვინის შეტევებს უკავშირებენ დემენციას ალცჰეიმერის დაავადებას პარკინსონს მუდმივ სიმპტომებს თვითკვლელობებს ჩვენ ნანახიღავს უილ სმითის ფილმი არის ეს ამერიკულ ფეხბურთში ნამდვილი ისტორია მართლა მოხდა და თუ არ აქვს ნანახი ძალიან ისტორიული ისა და ასევე მეორადი დარტყმის სინდრომი, რომელიც ვახსენე. რა არის მეორადი დარტყმის სინდრომი? პირველი დარტყმა ტვინის შეტევა და მეორე, როგორც ვთქვით, შეიძლება გაცილებაზე 19 დღე მინიმუმ რომ გამოდარდეს. თუ ეს პერიოდი არ ჩანთავდა და ტვინის შეტევული, როგორც ხმება, ტრავმირებული მოთამაშე ჯერ კიდევ სიმპტომების გამოვლინებით შევიდა, ითამაშა და მიიღო მეორე დარტყმა ნებისმიერ ამ პერიოდში, შესაძლოა ამან გამოიწვიოს სიკვდილი. და ეს სიკვდილის ალბათობა არის 50%. ეს არის ძალიან დიდი, ძალიან დიდი პროცენტი, ძალიან მაღალი პროცენტი. იმიტომ რომ იქ უკვე იწება შეშუპება და ხშირად ასეთ შემთხვევებში არის რომ მინიმალურ ტრავმას იღებს მოთამაშე, აგრძელებს თამარს სადღაც 5 წუთი და მე არავინ შეიძლება არ ეხებოდეს მოცელილი ეცემა და თავდება ყველაფერი ასეთი სავალალო შედეგი. იმ ხუთში ნორს ამბობენ, როგორც კვლევები ადასტურებს, ეს შეშუპება იზრდება და იზრდება და ხარდება ამში. კარგი, ეს არის ვიდეო მონიტორინგისთვის და შემუშავებული ფაზები, რას უნდა დავაკვირდეთ, როცა ვაკონტროლებთ ამ ტვინის შეტევებს. მაგრამ მე მგონი თქვენთვისაც თუ ეს ისაა პრაქტიკად აიმაფსორებთ რაღაცა ხო დაგეხმარება დაუცილებელი. რა მომენტებს უკვე უყურებთ? დარტყმის მომენტი, დარტყმიდან 2 წამი, 2-დან 7 წამამდე პერიოდი, მოგვიანებით დაგვიანებული პასუხი და თამაში დაგონება. რას ნიშნავს ეს? ესე იგი, დარტყმაში რა ძლიერი იყო დარტყმა თუ არა და რა ტიპის მექანიზმი? მექანიზმი შეიძლება იყოს სწორხაზოვანი, შეიძლება იყოს როტაციული, აი როგორც სკრიპში როა ყბაში მოარტყმავენ და ეს თავი ტრიალდება და უკვე იწვევს ტვინის შეტევებს. ფრისიერი პასუხი, ანუ პირველი 2 წამი დაეცა მიწაზე, დაკარგა თავის ანტისრის კონტროლი, დაიცვა თავი დაცემისას, მე რო დამეჯახოს ვინმე ეხლა და წავის, პირველი ხელს შევახებ მიწას, ხო? მაგრამ როგორც ნახავთ რამდენიმე ვიდეოში, ზოგი არის რომ თავს არ იცავს, უკვე აშკარა იმას გვაძლევს ნიშანს, რომ აქ რაღაცა სწორად არ მიდის მის ნერვულ სისტემაში. ამის შემდეგ დაახლოებით 7 წამამდე ცოტა მეტიც რა პასუხი აქვს? კრუნჩვა, გულქრა ან ტონური პოზა. ტონური პოზა არის ხეზე დაჭიმული, ხან თითები დაჭიმულია
წარწეული კაცი ხელები მაღლა ხელებს მაღლა არაძროს აქვს თუ რაღაც პრობლემა არ აქვს ხო ასეთი ბათვის ჩაფუტებაზე დაგინახან უძრავად წოლა 5 წამი ან მეტი და რაში თავის არ დაჭო ხო მოგვიანებით იპასუხე. ვაკაცია რა თქვი რო ბალანსი დარღვევა. და ისე ვიდეო ბალანსი დარღვევა, ფერზე წამოგგომისა, რაღაც სწორხა ზონა დარღვება, რაღაც ვერძე გადასწრელი, ან ხელების მოშველიება წამოგგომისა, წამოგდა და ჩაიმუღლა, ან დაეცა. სარიელი მზერა და არასტაბილურობა ეფექტზე წამყარებს. და მე როგორ ვბრუნდება თამას? სწორ პოზიციას ვბრუნდება და დებულობს თუ არა მონაწილეობას თამაში. დაიმახსოვრეთ ახლა ეს და გავაკეთებ პატარა სავარჯიშოს. ჩაიწერეთ თუ გინდა ისე. ეს ყველას გვიგებს თუჯებო არა მიშოთ ბურკარაში შევა არ შევა თავიძოზე ო რა მეცეცე დაუდარებს ეს თემას იმით რომ აი გუგია მსაჯი მოიგანს ვეღარ გავა ვერც ერთიმაზე თუ არ იქნება სერტიფიკირებული აიჩი რო უწოდეთ პირველად დახმარების აღმოჩენა ზუსტად დაგვიგავებს მაგრამ უბრალოდ კარგად უწოდეთ თავის გამო გამო დროს დაგვიგავებს აკამპეს უწოდეთ და უბედეს იგი არ არის ისწავლა სულ არ მაგრამ ჩემი კითხვა შეგვიძლია რა მოხდა რა ხდება? აა. როგორ ვიცი? ხარ და რა? ნოკაუტი. აი, ეს ის ზარო ქანა. თუ შეიძლება
მიიღო, ის გან რომ მას თავში მოხდა რომ მე რომ იტას და არ და ბაში გროგი ბაში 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 ვიფიქროთ რა მოთამაშეზე ეს რო დავწოთ
კიდე რაღაცა მიიღოს. შეიძლება ეს იქნება სერიოზული ის მეორე. ესო რა ხო, აი დაუშვათ საჯარო ჩემი, ამ თამაშში დაგარბაც და რა უნდა ფისმერე. აი ეს პირდაპირ უნდა დაუშვათ თუ რა კითხოს და უშვათ რა მის და გაიაროს საჯარო ისინი რო რჩევარა იქნება, მაგრამ შეიძლება რომ ფეხი დაუსვია და კონტაქტი მიგოცული, არა არ მიიღო, დაუსვია და ფეხი სინამდვილეში მოგვეჩვენა რომ რა არის და პირდაპირ უშვათ თუ ეკითხები მის თან თამაშო რა და რისია, მაგრამ სიტუაცია რომ შეგაკვირდი შემდეგი ძალიან დიდი შანსია რომ ფიზიკო ისეთ დასცენა რაღაცა შეიძლება დაამაგო რა შეკითხვები, მაგრამ თუ აშკარად ეს დაბარბაცება უკავშირე ტრავმას რომ შეგეშალოს ჯობია ის გავა რა თქმა უნდა ეგ რომ შეგეშალოს და ესი is knocked down and he's lying on his face okay. on his side if I see this as a referee do I no you have to you must have to you have to secure the situation area don't let them to touch the player unless he has a problem with the area ყველა აღარ აღვიდა გადავარდი რა რომ თამაში როცა ზუმოთ დაიცემა და საფრთხეა ყველი მომავალს გადმოვადგენო თუ არა პირველი როცა უგონო დაკარგული თამაში განსაკუთრებით მაშინ როცა ზედა დავთავა პირველი არის რომ არ უნდა შეერთოს ხანს არავინ რომ ეგ არის პირველი მე ესეა მეგო აუსტაინ ერთადერთიო გესროებნებოდა იმ შემთხვევაში უნდა მიეხმარო რომ თუ სუნთქვის პრობლემა აქვს მაგრამ ეგეც უნდა ვიცოდეთ ამის გაკეთებული ადგილი შაშინული დონის კურსი ყველა ეგ უნდა ვიცოდეთ რომ და ეგადმოვატრია შაშა ამას ეგ ვიდეო ხო ეგ ვიდეო აბიცე მეგო და გაიწაკეთები ამიტომ ისტორია მე იგი არ იმას ეგ რო ვიცოდეთ, ხო, უფრო მეტი, უფრო მეტად დავეხმარებით და შეგვეძლება არ დავაზიანოთ. აი ეგ არის თავის გადატრიალება რა არის რისკი მაგის, საშიშროება, რომ შეიძლება ტრავმა იყოს ისევ და რამ გადატრიალებამ ან მოკლას ან კვადრი მაგრამ თუ ვიცით როგორ გადავადგენთ პირველადი არის ისა ჯერეს უკავს როგორ გამოვიცეთ უცებ ეს ეს ა ეს არა ეგ იყო დაია და ეგ და დაია სულხან და გამიური კიდევა ზარი ეს მომენტაზე აგი გული სულხან შარშან წინ როცა ჩვენი ოსმალი ასული იყო არ მახსოვს რომ რომელ ჩემპიონად და რომელ ქვეყანაში იყო სერგო იყო ჩვენი ეკიპი და იაპონები და ჩვენი ანი შეასწა ერთმანეთს ორივე სიმონ ის ორივე გადავარდა ერთ დიდი ფერტიაკი და იაპონელების ეკიპი შემოვარდა და სერგო შემოვარდა ჩვენი ეს ნიშანურსაც წეს და იმას მე ეკიპა რომ დაინა რა შევოდა ხელი მაგდა მეორე დღეს მოვიდეს სემინარზე ჩვენი ეკიპი ეს ვეიგნო კარგი ჩუკა ნიშანურს დავასაკეთებ. ვაშვი, ეს ბოლოს წინ ძროვე, აბა
ესეც როტაციული ყველაზე დიდი კრავი სულები და აქ ბოჭა და აღა ბოჭა შევამინდე თვითონ არის ყველაზე დიდი სპისკოში რო როის მეიყო ის შეგდა მის გადაჭაკებს აი ის ახალგაზრდა ხელს აკეთებს კი მაგრამ დუი და პი და ხოა გაგვა ხა კაკიშ აშკარა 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 შენზე აი ეს თვითონ რაქსის ტრაფიკაც მოდიო უკვე რაღაც უნდა შეგვიქნას რაღაც რაქსის ტრაფიკი დაჯახება შეგვიდა დასულო და გააჩინო რა დაიჭიროს ეგ გიგრა არა აი ბაბა რა უნდა მაგრამ არა გიჟი რომ აი შეიძლება და ეს მე თუმიქო აშკარა ისა გაქ მაგრამ მე აი წახე გამაგლა რა ყველა ვეცეიო ო აი ბაჭამს რომ ხო ანუ წუხნელი მოვიდეს და დაამბრალოს რომ არავის არ აქვს გამოცხადა რა მაგ ეგ სემინარზე არა მაგას მე გავრიგე მე სანდას იმას და რა გქვი მე გავიგე უფრო თეორია ესე დააკარგებს რა მოთამაში რა თქმა უნდა რა აი მე დაუსვი და აი მე აი მე გავამწეო ჩანო ეგ მე გადიქვა ის რა პრობლემა არის და პრობლემა არის და იქნება კიდევ აზრო უსვი და ბესოს და იმიტომ თუ ახალში დავეს და დავრა თუ აი ეს აი ასე სიტუაციაა გული მოხდა აი სადაც გავხდი და ჩამოხრობელი და სადი ამჩნევს არა საკმა ვერ ნახა ვერ დაინახა ის მომენტი შეიძლება მაგრამ უკვე ან ძიმო გვერდითმა დაუნახა და დაინახა ეს ასო ასო ისრა
Ai,
უკვე ბოლოსკენ მივიდა. ეხლა ირი შეიძლება ის საჭირო და რამაც შეიძლება დაუშვოს საერთო ინდები ნაციონალური და მე ხალხი ყოველში ირნაჩოს ბუდიბა ავტომატიკურში ერთი ვიდეო დაცა თუ არ მეშლება და სიყვა კარგია ისა ბოლო ვიდეო და აუ დიდი თამაში ხელები თამაშობს ეს ინგერიო აუ ანუ აი გიგათიშა ო ქურთის ქურთი რომ მოხდეს ახალსინდრომი სანჯიშა ეს მოთამაშე რა არა მოგვიყვი ვინ შეიძლება შენ ამ დუშბარაც მაინტერესებს თუ შემოგვიყვი უნდა მის ხოლო დიუშებაში ვაძლევ დუშბარას თუმცა იგი ვიზატიც არა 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 ეს დამდი როგორც თავდაცვი დამცავი მექანიზმით არის მექანიზმი მუშაობდება დუშბარაც ხო მაინც აღნიშნავ სერიოზულ ტრავმას ის დუშბარაც იმას ამაგებს რომ უბრალოდ ვადაზე ადრე აღარ შეიძლება დაბრუნებიან და დაიწყოს ეს პროცესი. რაღაც ექიმსაც ავალდებულებ, რომ ჩაატაროს ეს პროცესი და მერე პასუხი მოახსენოს სამსაჯო. როდი დაშვა ძალაში მუჟიბარო. ჯერ არ დავლაპარაკებ ჩვენ სამშენი დიდი დაილაპარაკებ და შევა ეგრევე შევა რა არის შევა. როგორ არის ესეთი რა. ანუ აი შევა სემინარი და შევოდი სულხანო. ფინიშე შევა ეგრევე რა ვინ შევა იმდენი რომ ახან დაინახე რომ სიმპტომები აქვს მეუღებელი რომ გაუშვი. ხო ის მოთამაშე გარე. ეხა იმენში დავალს მუჟიბარაც აყოლებ და ეს მუჟიბარაკი ხო არის ის რომ ყველა საჩვენებს რომ მას ვიც რაღაცა მოუვიდა. ამიტომ მეორე უკვე მეშვენამდე გარიქები დემონის ურდი ბარაკი არ იქნება მოთამაშეს კერნაო აჩვენებდა ზიონა გავაკეთებ და მაგლავნა აუწევს როგორ ჯი ბარაკია მოედანზე და არა მოთამაშე მიიღო ეგე რო ის უნდა მეორე აჩვენებ რომ ეს მოთამაშე იყო და ეგრე გაიმარჯვა ურდი ბარაკი არის ის რომ ყველა აცნობო რომ ეს ბიჭი სამკურნალოა და რაღაცა მიხედო არა არა ის დაჭა ის პირიქით დაცვა არის და ეს მადრია რა რაცეც ისე რომ უჩვენო ხარია.